Manam deki bolo tormeti tu is kronika tamar gotsirizem sheajama Ukrainashi parto mashtabiani shechris brzaneba Rusetis umaglesmam tavarsardalma gasca. Manam de Putinma Ukrainis Luganskisa da Donetskis olkebis damoukidebloba aghiara Sheertebul Shtatebsa da Dasavletski NATO-s karis chaketo amostkhova. Erti tslis ganmalobashi Rusetis angarishze Ukrainashi 5000 saraketo dartqma da 3500 avia ierishia. Გამოიყენეს 1000-ზე მეტი დრონი გაეროს მონაცემებით, რომელიც ომის სისასტიკის სრულ სურათს არასახავს. Დაღუპული არ 8000-ზე მეტი სამოქალაქო პირი და 14 მილიონმა ადამიანმა საცხოვრებელი იძულებით დატოვა. Kievში პირველი აფეთქებების ხმა დილის 4 საათზე გაიზმა რუსულმა ძალებმა უკრაინას ჩრდილოეთის, სამხრეთის და აღმოსავლეთის საზღვრებიდან შეუტიეს. Რამდენიმე საათში რუსული ტანკების კოლონა უკვე კიევის ოლქში შევიდა. Გადავწყვიტე სპეციალური სამხედრო ოპერაციის ჩატარება. Ჩვენი მიზანი უკრაინის დემილიტარიზაცია და დენაციფიკაცია. Დასავლეთმა რუსულ აგრესიას უკრაინის მხარდაჭერით უპასუხა მოსკოვის სასტიკი სანქციები უპრეცედენტოდ მოკლე ვადაში დაუწესა. Ომის დაწყებამდე პუტინს ვუთხარი, რომ თუ უკრაინაში შეიჭრება, ნატო უფრო ძლიერი და ერთიანი გახდება. Ეს ასეც მოხდა. Moscova Ucrainis tithkmis mtel teritoriaze masirebuli saraketo tavdasqmebi moaqo rusuli ch'urobis sats'khovrebel rayonebshi petkdeboda rusul agresias mshvidobiani mosakhleoba etsireboda frontis khazi ki 2000 kilometrze gadaichima milionobit ukrainel sakutari sakhlis datoveba moukhta. Ძალიან ცუდი ადამიანები მოვიდნენ და ცხოვრება დაგვინგრიეს. Მე ახლა გავრბივარ ბავშვთან ერთად და სად არ ვიცი. Საბრძოლო მოქმედებების პარალელურად კიევსა და მოსკოვს შორის სამშვიდობო მოლაპარაკებები 28 თებერვალს ბელარუსში დაიწყო და შემდეგ თურქეთში გაგრძელდა. Სამშვიდობო პროცესი ხანმოკლე აღმოჩნდა მას შემდეგ, რაც რუსი სამხედროები კიევის ოლქიდან გავიდნენ და ქალაქებში ბუჩაში, ირპენში, ბოროდიანკასა და ჰოსტომელში. უკიდურესად მძიმე კვალი დატოვეს უკრაინა მოლაპარაკებების პროცესის შეწყვიტა. Ეს ომის დანაშაულია. Ათასობით ადამიანია ნატანჯი და მოკლული. Ეს გენოციდია. Ომის დაწყებიდან 6 თვის შემდეგ დასავლეთიდან მიღებული სამხედრო დახმარების შედეგად უკრაინა კონტრშეტევაზე გადავიდა. ოკუპანტებმა ხერსონსა და ხარკოვის მხარეს უკან დაიხიეს. მოსკოვმა კი მთავარ ამოცანა დონბასის გათავისუფლება გამოაცხადა. ვლადიმერ პუტინმა უკრაინის 4 ოლქი რუსეთის შემადგენლობაში შეიყვანა. Ზამთრის მოახლოებასთან ერთად რუსეთმა ავიაიერიშების სამიზნეები შეცვალა. Მასირებული სარაკეტო თავდასხმებით უკრაინის ენერგოსისტემის თითქმის ნახევარი გაანადგურა. Ამის გამო მილიონობით ადამიანი ელექტროენერგიის, სასმელი წყლისა და გათბობის გარეშე დარჩა. Უკვე რამდენიმე თვეა ფრონტის ხაზზე ყველაზე ცხელი წერტილი დონეცკის ოლქია. Რუსულმა არმიამ მიწასთან გაასწორა სოლედარი, ბახმუტი, უგლედარი და მარინკა. Მძიმე და სისხლიანი ბრძოლების შედეგად რუსმა სამხედროებმა ამხარეს წინ წაიწიეს. ოფიციალური კიევი რუსული არმიის ახალ ფართომასშტაბიან შეტევას გაზაფხულზე ელის. Ამ პერიოდისთვის იგეგმება ფრონტის ხაზზე დასავლეთის მორიგის სამხედრო დახმარების გამოჩენაც. Ომის ქრონიკას იმედის გადამღები ჯგუფები მაყურებელს რუსული აგრესიის პირველივე დღიდან უყვებიან. Პირველი განგაშის გამოცხადება და პირველი აფეთქებები მარიამ გიგანისა და კახა ჯანეზაშვილის ობიექტივში მოხდა. Შემდეგ უკვე რუსული სისასტიკის ამსახველ კადრებს ქრონიკას გიორგი ცქვიტავა, სანდრო გამსახურდია, მაკა აბულაძე. რუსა შელია და მანჩი გაბელია აწვდიდნენ. დასავლეთის პროგნოზებს თუ გავითვალისწინებთ, ომის ბატალიების გაშუქება კიდევ მოგვიწევს, რადგან ვლადიმერ პუტინს უკრაინაში შეჭრის მიზნები არ შეუცვლია.